ქართველები დიდი სხვა ერის წარმომადგენლები და გაუძლიათ იმისთვის, იმიტომ რომ გადასახლებაში რამდენი ყოფილა ხო და სიტყვა რამდენი უკან არ დაუხევია არა ჩვენი ქართველები ცოტა მაგალითი გვაქვს რამდენი იყო ვინც შეეწირა გინასიმ ბოლშევიზმ შეეწირა კომუნიზმ შეეწირა და იდგა დისიდენტები ცოტა იყვნენ გინდა ქართველი გინდა რუსი გინდა უკრაინელი ცოტა იყო აღარა ესე თუ შეგვეშინდა ყველა უკან არ დაუხევია არავის და ვინც უკან დაიხია მე ბავშვობიდან მახსოვდა რომ თქვათ იგივე მე კიდე იმიტომ ხას უსვამ რომ აი დიდბუნებოვანად რომ ვიღაცაზე ვინც თქვათ რაღაცა არასწორად მოიქცა იმაზე ისე იტყოდნენ ხოლმე და ის იყო სამარცხვინა ოღონდა იმას არც ოდესაც შთამომავლობებზე გადადიოდა რომ იმის мама იმის ბაბუა და მე იმათი შვილები და შვილიშვილები აგებდნენ პასუხს იმის გამო რომ იმის მამას და ბაბუას შეეშალა. აი ესეთი ხალხი ამათვის მიუღებელია. აქ იმიტომ ციხეში ხალხი ვინც ხმის ამომღებია, ვინც უსამართლობას არ შეეგუება. ეგ არის ტრაგედია ჩვენი. ეგ არის ამით უნდათ კატანა. ვერ გამოვა ეს ქართლის ტიპაში უნდა შეცვალონ ამათმა თურმე. ვინ შეცვალა შაჰაბაზმა ვერ შეცვალა და ვერავინ მურმაყნუდა ვერავინდა რა ესე იგი ამათმა უნდა შეცვალონ ქართლის მენტალიტეტი ქართლის ტრადიციები ის გენეტიკური თავისუფლების სწრაფვა ნუ როგორ უნდა შეცვალონ შეეწირებიან ამას და რას უფრო ადრე მიხვდებიან რომ მოდი მაგრამ ქვეყანას ჩვენი ქვეყანა ხო ეწირება არა სანამდე ისინი შეეწირებია რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყანა ეწირება ტერიტორიები იკარგება ხალხი იკარგება ეს უნდა ეხება ჩემი ასაკისგანაც ამ გოგის რა გვინდა რომ ესენი შეეწირონ რაღაცას მას არა აი არანაირად რა თმინდა რატომ უნდა შეეწირონ ახალგაზრდა ხალხია მომავალი წინა აქვს და ეგება დროზე გონს მოვიდნენ ეხლა გუნდი გვეხმის გუნდური მოთამაშები და ვიტორ გუნჩი თამაშობდი და არ პოპულარ მოჭიდავი ამ ძალოსანი თო ეხლა ეს გუნდური პრინციპი მეც კარგად ვიცი რა არის გუნდური პრინციპი გუნდური პრინციპი არის ის რომ ვიღაცის შეცდომა შენი საქმე გააკეთო და სხვის შეცდომა გამოასწორო აქ მე ვერ ვხედავ ესეთ რამას აი ვერ ხედავ ამ გუნდში ესეთ რაღაცას. აი როგორც თითქოს ტრენინგი გაიარეს ერთმა თუ თქვა, აუცილებლად ერთნაირად უნდა ილაპარაკოს ყველა. იო კურსებს გადიან იმიტომ რომ შენ ახლა ლაპარაკობენ ეგ ზოგიერთები ახლა ჩამოდიან ახლა 25-ის მინისტრები და ეს როყავს. კოლუმბიის უნივერსიტეტი მიყავი და ამთავრენ. სამთვიან კურსებს გადიან. რა თქმა უნდა. სამთვიან კურსებს. კოლუმბიის ინსტიტუტი, უნივერსიტეტი. არის ვებერთელა შენობა, მინახია, მე და ვიცი რაც არის და იქ უმაღლესი დონის სწავლა. მაგრამ აი ტანზანია, ეთიოპია, საქართველო ყავთ ეგეთი ტიპები, იქ პატარ-პატარა ბარაკებში სწავლობენ, სამთვიანი კურსები აქვს და ნუ რასაც სწავლობენ, გასაგებია და მე ჩამოდი რაღაც მინისტრებად. და რა ჩვენ არა ყავს ის ხალხი, ვინც შეიძლება მინისტრებად ელჩებად, აი პირდაპირ ელჩი ისე რომ დიპლომატიური განათლება არა აქვს მიღებული და პირდაპირ ელჩად მიდიან 12 წლის ასაკში. არა მე გულინწყვება ისინაზე რომ აი ლაპარაკობს ქართველების ნიჭიერებაზე. შრომა ყოველთვის უყვარდა ქართველებს. როგორ შეიძლება დააბრალო ქართველ გლეხს, რომ წარმაცი იყო. ყველაზე შრომატევადი კულტურები რაც არის. ჩვენ არ მოყავდა იგივე ვაზი, იგივე ჩაი, იგივე ციტრუსები. შეიძლება რომ წარმაცმა მოიყვანოს ეს კულტურები? ეს ხო არის კარტოფილი თქო თანამასა. ამიტომ ამას რო აბრალებ ქართველ კაცს და ბევრი უცხოელის და მიკამათია უცხოელთან და ძალიან ვიჩქუბია კიდევაც ქართველი ვიცით რა ძალიან სუმართმოყვარე ხალხი ხარ, ძალიან კარგები ხარ, მაგრამ უნიათო ხალხი ხარ და ისე ჩამორჩი თქვენ თანამედროვე ტექნოლოგიაზე თქვენ ვერც მეწველობას და ვერც ოფერს ვერ აღვლენებ. არ უნდა გამოთქვა რომ თვალი ეგეთ რჩევეს, რა დაინახა ქართულში, მაგრამ უნიათოა და ვერ გააკეთებს რამე. შენ რო ზღუდა ყველაფერში, შენ რო აღჩობ, შენ რო ის რაც ქართველს ართლა მოყვება გენეტიკურად გაიხსენეთ კაცო ის დრო ის ავად საქსენებელი დრო მარა მეწარმეები იყო ყველა ქართული რაღაცას აღა ნახავდა პარიზში ან რაღაცას ან ჩანთას ან ფეხსაცმელს იმას ახაკეთებდნენ სადიყო ეს ეგ ეს და გეუნები რა არა შენ ეს არ უნდა აკეთო შენ უნდა ივაჭრო როგორი გულგას ვაჭრობა შეიძლება ვერც სომეხს აჯობებს და ვერც ებრაელს კაცო ნუ იმათ თავიანთი აქვს ამ ნიჭიას ამისი ჩვენ რაც შეგვიძლია იმას სოფელს და მრეწველობას
Tani betoja, mi-a gândit cu tot, zalean, martiv, nu mă srați, a chit hulim agda, are el tine mica matia, ușoilept. Ce e nada cu tot, funcție, cu ca nas. Ai, am globalizații strilși, rauna, e tot sa cartul. Pirda, pirda, mi-ți te bar, da, mi-ți o mas, strul de bagul, pe. Ce nu ne vii cu tot? S-a transportat coridorii, ჩვენ ავიღოთ ნახშირწყალბადების გამტარი ქვეყანა, რუსეთმა არ აიღოს თქვა მონოპოლი ევროპაზე და ჩვენ ავიღოთ ტურიზმი და ვაჭრობა, ანუ მომსახურების სფერო. აი ეს დაგვიტოვეს ჩვენ და ხო რამდენი დღევანდელი ეკონომისტი ყავს ჩვენ ამ გუნდიდან, ქართული გუნდიდან, ვინც ამას ეგუება, ეს ხო დაღუპოა ქვეყნის, მე ვერ დამისახირებ ქვეყანას, რომელიც სოფლის მეურნეობის და მრეწველობის გარეშე ღირსეულად აცხოვრებს თავის ხალხს. არ არის ეს ეკონომიკაში. Ну, რა ვიცი, ყველა ვარ თუ ინტერნეტში და ყველა ხედავს რა ხდება საერთ. Და ჩვენ ამას გვაკეთებინებენ იმიტომ, მარტო იმიტომ, რომ საქართველო ამათვის არის აი სწორედ ეს, რაც გამომენ. ტერიტორია, საჰაერო სივრცე, ვიღაცა მონა აქედან აკონტროლოს ახლო აღმოსავლეთი, ვიღაცას უნდა, ვიღაცას არ უნდა რომ დაუთმოს. აი ამ ჭიდილში ამ დიდი სახელმწიფოების ჩვენ ხურდა ვართ რა ესე. ა შეთანხმდებიან იქ ობამა და მედვედევი, ვის აინტერესებს? აი ხო გლობალური პრობლემები აქვს, ირანი ვთქვათ, ჩრდილო კორეა, ავღანეთი, ამათვის ან ნავთობის ფასი რა რო შეთავაზონ ხვალ პუტინს თუ მედვედევს, რომ იცით რა, მოდი ამ თემას თავი დაანებეთ ილან და ჩვენ ერთი $20-ით გავსით ერთი 10 წლით ნავთობის ფასს. არ წავლენ ამაზე, ეს ტრილიონებია რუსეთისთვის. აი ჩვენ რატომ უნდა ვიყოთ დამოკიდებული ისინი რაც გადაწყვეტენ? აი ამაზეა ლაპარაკი. ჩვენ უნდა შევქნათ, შევძლოთ ისევ აქტიურობაზე ლაპარაკი საზოგადოების დამოუკიდებელი რაღაც დოზით მაინც. აი ესეთი ყურმოჭრილი მონები არ უნდა ვიყოთ იმ ჩვენი მრჩეველების. ამაზეა ლაპარაკი. Tore sopeli daitsala. Es migratsia gzeldeba. Garbis khalkhi agaritsian raknan sopelshi. Ra moiqvanos agaritsis am glekhmakatsma khona ishromos. Vazi ver chaabara. Nu si achexes. Achexes. Nu chai icit ras gagviketa im Martin Bauerma, teli chveni chais karkhnebi sheisqida, plantatsiebi sheisqida. Titona ak tavis karkhnebi Indoechi da Ceylonze da რუსეთის ბაზარი დაგვარდა, დაგუპა, ნუ ვიღაცას მის ალბათ ხთამენ და ნუ ეს დამღუპელი ჩავატარე. თელ დასავლეთის დღეს მაგიტომ არის გაუბედურებული. ვაზი ვერ ჩააბარა, ჩაი ვერ ჩააბარა, ციტრუსი ვერ ჩააბარა, კლების მანძილზე. რაქნას ამ გლეხმაკოს, გარბის ხო? ეძებს ან სადარი, ან შენებლობაზე მუშაობს უცხოეთში. გაიცალა სოფელი აღარ არის. ჩვენ ამას ვერ ხედავთ. ამას მთავრობა ვერ ხედავს დღეს. Garigebia, saya chovta nakhet, gots.